მიახს ჩვენ ვართ ყველგანიც სადაც საქართველოა. გარდა იმისა, რომ შეგიძლიათ გვისმინოთ, ასევე შეგიძლიათ გვიყუროთ ჩვენს Facebook გვერდზე, რადიო არ დაიდარდო. მადლობა ჩვენს მსმენელს, ვინც ერთგულად ყოველთვის ჩვენთან ერთად არის და ვინც აი ახლა უსმენს ჩვენს ტალღას, ვინც ახლა გვიყურებს. მიხვდებოდით, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ. ორი დღეა უკვე ვაანონსებთ ამ თემას, ორი დღე არა, უფრო მეტიც პრინციპში, და მომღერალს, რომელსაც ახლა წარმოგიდგენთ, ძალიან უყვარს ესე რომ აცხადებ ხოლმე და პრინციპში მეორდები, როცა გია არის ჩვენი სტუმარი, მაგრამ უყვარს ქალაქური სიმღერების უბადლო შემსრულებელი გია სურამელაშვილი. გია, მოგესალმები საღამოში და მოგესალმები, ჩემო საყვარელი. და რა თქმა ჩვენს მსმენელს მიესალმე, აი ლაივში ვართ, ვინც ახლა გვისმენს, ვინც გადაადგილდება თუნდაც და უცხო. სხვათაშორის დაკოშენი საათი ნაჩქარი მიკეთია. ხო. ისე მიყვარს, ისე მიყვარს და ყველაფერი ხო თავის ადგილზე მიდევს, მაგრამ ეს საათი ყოველთვის ისეთ ადგილზე მიდევს, რომ სულ შევხედო ხოლმე, იმიტომ რომ ძალიან ძვირფასია. მადლობა. ჯერ ერთი. მე შეინაჩუქე. და შენ ხეიდან მოიხსენი და მე მაჩუქე. ეს შემთთვის მეორე ჯერ ძვირფასია და მე მართლა ძვირფასია. დიდი მადლობა. მე ხო შენ თავს მახსენე და თუ არ ვსდები ეგ საათი გაჩუქე დაბადების დღეზე, ხო? მე მინდა კიდევ ერთხელ შევახსენო ჩვენს რადიო მსმენელებს, რომ 2024 იანვარს ვარ დაბადებულები და სულებით მოჭედილი ხალხო, აი სასწაული საათია. კი, სასწაული. ყველას გონია სუ თეთრი ბრილიანტი. ეხა გია მე თეთრ ბრილიანტი. მაგრამ არანაკლებია, ხო? კაი. ათას ლარიანი საათია. ბრილიანტივით გოგო რომ გაჩუგე. ხა. კი, არა, საკმაოდ ისეთი ძვირადღირებული საათია, მაგრამ რას თავარია, თავი დავანებოთ რა ღირს და როგორ, თავარია გულით გაჩუქე მე შენ. არა, იცი რა იყო თავარი, იმ წუთში რომ მოიხსენი ხელიდან რო და მაჩუქე. ხა. აი ეს ყველას არ შეუულია. არა, ყველას არ შეუულია და ყველასთან მეც ესე რომ მოიხსენ. ყველას არაჩუქებ. არა, არ მოჩუქებ ამდენად. სრულიად საქართველოს მივესალმები. აი ამ უდიდესი და უმაგრესი რადიოს მეშვეობით მიყარხართ, იმედია რომ მოგენატრეთ. ეხა მე რა მინდა კითხო? ხო. რაღაც ერთი კვირის წინ თუ ორი კვირის წინ გავრცელდა ინფორმაცია და ძალიან ბევრი ადამიანი მიკავშირდებოდა მე და მე მეკითხებოდნენ და მე უპასუხობდი არ ვიცი მეთქი, მაგრამ მე არ მჯერა თქო, მაგრამ მე მაინც კითხავ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი დაინტერესებულია ამ კითხვით, ის რომ გია მიდის სცენიდან, რა ვიცი, დღეს ჩვენი სტუმარი ხარ და ახალ სიმღერას ვაპრემიერებთ და თქვი შენ სადმე განაცხადებს გავსი? კი, კი. ძალიან სერიოზულ ტელევიზიებში განაცხადე. თუ ეგეთ ხასიათზე იყავი, მიდიოდი. არა, არ ვიყავი, არა, მართლა ავტოვებ. ცოტა გადავიღალე და ალბათ ცოტა ხანი უნდა შევისვენო. როდისთვის აპირებ? დავტოვე უკვე. დავტოვე, მაგრამ დღეს ჩვენი სტუმარი ხარ. არა, ეს იმას არნიშნავს, რომ აღარ ვიმღერო. რატო? ახალი სიმღერა გვაქვს დღეს დავაპრემიერებთ. ანუ შენ გულისხმობ კონცერტებს, რომელიც იმართებოდა? ხო, იმიტომ რომ ძალიან ბევრი კონცერტი ეს უკვე აღარ გავდივარ. და კიდე რა მაინტერესებს, აი თვით იზოლაციის პერიოდი რო გავიხსენოთ, როგორი იყო შენთვის? იმიტომ რომ საკუთ ისეთი რთული თვეები გამოვიარეთ, არა მარტო საქართველოსში, არამედ მსოფლიო მასშტაბით. მე დარწმუნებული ვარ, ბევრი კონცერტიც კი გაუქმდა, რომელიც ქონდა დაგეგმილი. და მოდი გავიხსენოთ აი ეს პერიოდი, თუ შენთვის ზა ამას კონცერტები არ ერქვა თაკო. ამას ერქვა სერიოზული დარტყმა ჩემ ცხოვრებაში, რომელიც ერქვა 6 ქვეყნის გაუქმება. სხვადასხვა ქვეყნების გაუქმება კონცერტების და ამასთან ერთად მე არ მომიტყვები არასოდეს ურთიერთობის შელახვა ჩემ საყვარელ ადამიანთან ერთად. ყველაფერი ერთად მოხდა. ანუ ესე იგი, კორონა დაიწყო, ფაქტობრივად გაუქმდა ეს კონცერტები, როგორც აღნიშნე და საყვარელ ადამიანსაც ეჩხუბე. ერთ-ერთ გადაცემაში ტიროდი კიდეც ამ თემაზე. არა, უბრალოდ ნერვები ამეშალა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ფული დავკარგე, მაგის გამო არ ვტიროდი. ხო, ისე ფულზე მეც უფრო ვტირი. ხო. კარგი და საყვარელ ადამიანს რაც შეეხება, ხომ არ შეიძლება? არა, კარგად ვარ, კარგად ვარ, კარგად. ანუ შერიგდით. და ლამაზად გემრიელ. კარგი და იცი რა მაგას. თავარია რომ უყარო არ. აი, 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 ყველანაირი, ყველა საფეხური გადავლახეთ იმისათვის, რომ გამოგვეცადა ერთმანეთი. კარგი, მაგრამ იცი რა მაინტერესებს, როგორც შენ აღნიშნე, ეს კორონა და პლუს საყვარელი ადამიანთან ჩხუბი და დაშორება ერთმანეთს დაემთხვა. და ჩემთვის საინტერესოა, ანუ როცა სოფლიო მასშტაბით მსგავსი სიტუაცია არის. არ ვარ,
Lashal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 ash
ვითხარი? Ну, არ ვიცი. Лаша გაერთო. აი, ну, ლანძღავდი, რაღაც სასწაულებს ვაკეთებ. აი, ну, ყველაზე ისეთი სალანძღავი. ხო, და იმის მაგივრად, რომ მაგ პერიოდში ადამიანს ფსიქოლოგიურად დაუდგე გვერდში. მე კიდევ ლანძღავ, ასე ვეჭყა. ვაუ! აი, ეგეთი ამბები. ანუ აუტანელი ხარ შეგი? აუტანელი ვარ, ხო, ამბობენ. ძიმე ხასიათი გაქვს არა? ეხა შენ არ იცი რომ? არა, მე არ მინდა რომ თქვა. მე ის ვიცი რომ შენ ვინც გიყვარს, მათ მიმართ არ ხარ აუტანელი, თუმცა არა, უბრალოდ იცი რა არის, მაგ პერიოდში როცა განსაცდელია, მე ერთი ვიცი. ყველა უნდა დაუდგეთ ერთმანეთს გვერდში. იმენა თუნდაც მეგობრები. კი ბატონო. და მithumete საყვარელი ადამიანია. და განსაცდელი დროს იყო შენს გვერდით? იყო, კი, რომ ვერ ვიტყვი რომ არ იყო, მაგრამ მე უფრო მეტად მინდოდა ალბათ ყოფილიყო. ჰო. სითბო ყურადღება და არა ფინანსები ალბათ. არა, ფინანსები არა. არა. არა, არც ფინანსურად არ უჭერს პრინციპში. და არავის არ უჭირდა მაგ პერიოდში ახლა სადღაც გადაგდებული ორი კაპიკი ყოველას აგვაქვს იმისათვის რომ ჩვენ თავს მივხედოთ და არც ეგ არის უფინანსო ადამიანი მაგრამ ნუ რა ვიცი ალბათ ცოტა ნერვებმა მიმტყუნა გასაგებია და დეპრესიამ მომიწვა. ეხლა სალამ, შემდეგ ჩართვაში დავაპრემიერებ ჩვენ ახალ სიმღერას. კითხები აღარა გაქვს ალო, მაგიტომ მომიყვანე. არა, ეს რამოდენიმე კითხვაა. ღმერთო, ღმერთო. და მე მინდა ახლა გავაჟღერო ჩვენს ეთერში სიმღერა, შემდეგ ჩართვაში ჩვენ ყოველას დაბრუნდებით. სიმღერა რომელიც მე არ ვიცი, სასწაური ხდება მთელ ქვეყანაში და რა ვიცი, სხვა ქვეყნებში. ახალ სიმღერას ჩვენ მერე დავაპირებ. არა, ხო, მაგაზე გეუბნები, ხო და რა? ესეთი დიდი მადლობა მინდა, რომ მოუხადო მე თქვენ და ყოველას, რომ აი სიმღერა ამ დონეზე ჩემი გული შენია, ხო? ხოლო შენია. არ ვიცი, ნუ აი. კი ბატონო, აი სწორედ მაქსიმღერის გაგა. ძალიან მეშინოდა ამ სიმღერის, იმიტომ რომ ძალიან რთული და მძიმე სიმღერაა, მაგრამ ისე შეიყარა ყველამ, რომ მეც რო უსმენ ხოლმე ხარმანქანაში ხანზახში უცბად მეც მაჟრიალებს, ძალიან მძიმე სიმღერაა. ნუ ძალიან მიყვარს. კი, მძიმე სიმღერაა და სანამ სიმღერას გავაჟღერებ და ერთ-ერთი ბოლო ნამუშევარია, რომელიც ჩვენს ტალღაზე დაპრემიერდა, მოსწონს შენს მსმენელ, შენს გულშემატკივრებს და როგორც ჩვენ აღნიშნა, საკუთი ისეთი სევდიანია. და რასთავერე, როგორც ყოველთვის ყველა სიმღერას მე აქვე მინდა აღნიშნო, შენ მთელი გული და სულით ასრულებ და განსაკუთრებით უფრო სევდიან სიმღერებს. ვის ეძღუნება, მოდი ასე ვთქვათ, ეს სიმღერა და დაიწერა თუ არა მორიგი აი იმ დეპრესიის ფონზე. არა, არა, ძალიან დიდი ხნის წინ არის ჩაწერილი ეს სიმღერა, მაგრამ ვერ წარმოვიდგენდი, რომ ჩემს საყვარელ ადამიანს ესე მოეწონებოდა, იმიტომ რომ სულ საერთოდ შემთხვევით სახლში ვიჯექით და შენ გავუშვი, რომელიღაც წამყვანმა და ცოტა ხანი ხმა მე თუ არ ვწდები, საახალწლო დავაპრემიერე. არა მოიღო ხმაო ცოტა ხანიო და ძალიან ცოტად გავხდიო და თვალებში რო შევხედე, აი და მე დამერეკა მანქანიდან. ეხა მაქსიმღერას უსმენო და გავაჭერი მანქანაო, ძალიან ცოტად გავხდიო. ნუ ალბათ კარგი გაგებით, ხო? ნუ რაღაც ისა და ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ესეთ მაგარი სიმღერა და შე რომ ღერხა და ესე ლამაზათო და თავარიო ლამაზად შესრულებული სიმღერა, რომელიც რაღაც ნებისმიერ ძარღვს, ნებისმიერ ნერვს აგვიტოკებს, ხო? მთავარი ეგაა და მე ბედნიერი ვარ, რომ მას მოწონს ეს სიმღერა. მე ძალიან ნერვულობ, შენს უშვებ ხომე და მე ხშირად ვისმენ და მომიწერია შენთვის, რომ აი მე თაკო ძალიან ცუდად გავხდი მე. ჩემთვის ძალიან ძიმეა, ჩემს მეგობარს უყვარს
ჩემს დედობილს ისრაელში ნანა კეიდარს ეს სიმღერა და სუნთხავს ხოლმე. კონცერტებზე ხშირად არ მღერივარ, იმიტომ რომ მაგ სიმღერას ან შვალეთში უნდა მიმღერო, რომ მე გავდივარ დავისვენო, იმიტომ რომ ჩემთვის ძალიან მძიმეა. Ну, არ ვიცი. ალბათ ესე ვასრულებ. Салам, საომალო გეგმებზე ვისაუბრებდეთ და ახალ სიმღერას დავაპრემიერებდეთ. სატელეფონო ხაზზე გია იმყოფება ზურა მანჯავიძე, რომელიც გახავთ ავტორი იმ სიმღერის, რომელსაც ძალიან მაგარი ადამიანი, თაფლი კაცი, დასტოინი. Ансам ფორტეს წევრი, ზურა მანჯავიძე, რომელსაც ყველანი ძალიან კარგად ვიცნობთ და გვიყვარს. ზურა, მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში ვართ. მოგესალმებით, ჩემო ძვირფასო მეგობრებო, მივესალმე პირველ რიგში თქვენს მსმენელს, მაყურებელსაც. და მაყურებელსაც, იმიტომ რომ მოგესალმები. კი ბატონო, Facebook-ის საშუალებით. მაგი ვიგულით თქვენ და მოგესალმებით თქვენ და თქვენს თუმარს, რა თქმა უნდა, გიას მოესალმები. გამარჯობა, გია. გაუმარჯოს, ზურა, გენაცვალე. ზურა, ორი ოდე სიტყვით რომ გითხრა სიმღერაზე, ჩემო თვალე ხატულა, რომელსაც გია ასრულებს, სიმღერის ისტორია, ასე ვთქვათ. Ну, სიმღერის ისტორია ალბათ ისე დიდი განსხვავებული ეს არ ამაქვს რაღაცა, ასე ვთქვათ. ანუ სპეციალურად გიასწრო. ესე თკბილად რატო დაიწერა ზურა? ანუ სპეციალურად გიას თუ შეიქნა, ხომ ასეა ეს? არა, სპეციალურად შეთვის არა. არა? არა. არა, ეს რაღაც მე ნამღერიცა მაქვს ეს სიმღერა. ნამღერია, მოუსმინა ასე ვთქვათ და მოეწონა და ძალიან გამეხარდა და დამირეკა და მითხრა რომ ესე და ესეო. კი. ძალიან მომწონა შენი სიმღერაო და თუ და მე რა თქმა უნდა სიამოვნებით დავთანხმდა. შე როგორ დასტოინი კაცი, ყველაზე მაგარი ადამიანი ერთ-ერთი ქალაქში. გაიხარე, გაიხარე. მე მგონი ლამაზად შევასრულე. ძალიან კარგად ღერის, ხო აი ზუსტად მაგე უნდა მეთქვა, რომ ძალიან გულია. ელე, სივრცე შემოიცვა ამ სიმღერამ და. კი ბატონო, დაიხარია ამ სიმღერამ და ეხლა უკვე რადიო პრემიერა ჩადგება, რომელ სტუდიაში დამზადდა ეს სიმღერა, ანუ არანჟირება ვის ეკუთვნის? ეხლა უნდა გითხრათ ხო, რა თავარია, ანუ ეს ტექსტი და მელოდია კი არის შემი, მაგრამ აბსოლუტურად სულ სხვა. ჟღერადობა შეძინა ხუჩა მაღლაკელიძე, რომელმაც აი ესეთი თავის საოცარი გიტარის აკომპანირება გააკეთა, ჩაწერა და თემდე გიასთანვე გია რა იყო კაცავად ხუჩასთანვე ჩავწერე ესე იგი სიმღერა და შემდეგ შამომ ესე გაალამაზა ცოტა. მე კიდე ხმადავდი ხუჩა სტუდიაში, ასე რომ რაღაცა მაინც ტანდემი გამოვიდა, ხო? ხუჩა მაღლაკელიძესთან ერთად გასაგებია. მაგრამ შენი ამღერი ძალიან მიყვარს და რა გავაკეთო მაგ დროს? მაგრამ უნდა მოუსმინო ხოლმე და უსმენ, აბა რა. ერთმანეთის ნამღერი მოისმინეთ ხოლმე მაშინ ეს სიმღერა. თუმცა რადიო პრემიერა დღეს შედგება ჩვენს ეთერში ამ სიმღერის და დღევანდელი დღიდან დღევანდელი საღამოდან ჩვენს რადიო მსმენელებს მიეცემათ საშუალება იმისა, რომ გიას შესრულებით მოითხოვონ ეს სიმღერა და ზურა, სანამ დაგემშვიდობები ორი ოდე სიტყვით, აი ფორტეს საომალო გეგმებზე, ან იგივე შენს სოლო სიმღერებს რაც შეეხება, ამდენად ვაპირებთ რაღაცა სიახლის შემოთავაზებას. აი ესეთ ლამას სიმღერებს აპირებ კიდე. მე არ წაგში კბირდები არ წაგა არ ხთხო. თქონ არ დაჭირდება, შეგიძლია ყოველგვარ კონტაქტში. აი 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 ესეთი დასტანი კაცები აღარ არიან, კაცო დღეს პირი. აი შეგიძლია გია, აი ხო და იმღერო. როგორია ფორტე საომალოგები? კი რაღაც რაღაცებს ვაკეთებ კიდე, ანუ ეს ინდივიდუალურადაც შეეხება, რასაც შეეხება, ანუ არა ვარ ახლა ეს ნაყოფიერი და კომპოზიტორებას ვერ დავიბრალებ, ნამდვილად ვარ ხანდა შეიძლება გავის. გულიდან ამოსული არის, ხო? გულიდან ყოველთვის ამოვა. და ამიტომ ხო, და არ ვიცი, აი როგორც გულს ვკითხავ, როგორც მიპასუხებს, ეგრევე გამოუშვებ. როგორც გულს ემღერება, დიდი მადლობა. დიდი მადლობა, მადლობა ზურა. არა და პორტეს რაღაც რაღაცებს ვაპირებ, ვაკეთებ, მუშაობ და რაღაც გეგმებიც გვაქვს, აი ნახოთ. იმედი მაქვს მალე. და ეხლა ციტოცხლე. ნელ-ნელა ცოცხლდება, კი ბატონო. კი ბატონო. დიდი მადლობა ზურა, უღრმესი მადლობა კიდევ ერთხელ. თქვენ რადიოსა წარმატება ჩვენს. საქვეყნოთ მადლობა. დიდი მადლობა საინტერესო სატელეფონო ჩარჩვისთვის ზურა. მანჯავიძე გახდათ სატელეფონო ხაზზე. მადლობა მას აი სიმღერისთვის, რომელსაც გია წარმოგვიდგენს. ეს გახლავთ სიმღერა ჩემო თვალებ ხატულა. სალამ, სიმღერას დავაპრემიერებდეთ. ესე იგი ჩვენ გადაცემის საწყის ვისაუბრეთ იმაზე, რომ მიდი ხარ სცენიდან, თუმცა მე მაინც მაქვს კითხვა საომალო გეგმებთან დაკავშირებით და აი როგორ შეიძლება ყველა წასული სცენიდან? ხო, სცენიდან გინდა, არ გინდა, ხო გიწევს? არა, მე უბრალოდ სცენიდან წასვლა ვიგულისხმე, რომ ქვეყნიდან მივდივარ და ვაპირებ წასვლას. როდის, საით?
ეს ცალკე ინტერვიუ გავაკეთეთ, ხო? არა, ცალკე რატო ახლა გრძელდება ჩვენი ინტერვიუ და გვითხარი. სადაპირებ და რამდენი ხნით აპირებ? ხაჭეტები ჩაგაბა რო? ხო, აბა რა. ეთერს მიღმა მეტყვი. კარგი, მე ეთერში რომ დაგიბრუნდებით, გეტყვი საუძინებლად. აი, გასვლის წინ ჩაგაბარებ უკვე აჭეტებს. ანუ წელს აპირებ საქართველოს დატოვებას? მე ესე ვფიქრობ კი. კება დიდი ხნით? კაი ხნით. კარგა ხნით, ესე იგი. ისე რომ შემსმენელს და მაყურებელს მოენატრები რაღაც გარკვეული პერიოდი. თუ მაინც აპირებ რომ რაღაცა სიმღერები ჩაიწერება და აი მოგვაწვდი, ნუ რომ რაღაცა ქვეყნიდან დამინახავენ ალბათ საზღერი ვარ, მე სიმღერას არ ტოვებ, უბრალოდ ქვეყანას ტოვებ. გასაგები, აი ერთი ექსკლუზივიც გვაქვს ის რომ მიდიხარ საქართველოსთან, ესე იგი უახლოეს პერიოდში. გასაგებია. კარგი, ესე იგი ჩვენ ახლა მოვისმენთ სიმღერას ჩემო შეიყვარებ. ხო, ძალიან, აი ძალიან მიყვარს და ვიცი რომ ძალიან გიყვარს და ამიტომაც აი ესე სააშკაროზე გამოვიტანე სიმღერა, იმიტომ რომ უამრავი ნახვები აქვს ტელესივრცეში ბერჯელ ვიმღერე. მიუხედავად იმისა, რომ ზურა უბადლოდ მღერის ამ სიმღერას, როგორც ავტორ შემსრულებელი ამ საკითხში, მე ჩემებურად ვიმღერე, რა ვიცი, რა ვიცი. და მაგალობა ზურას ისე უნდა ყოლა. ხო, ყველაფერს შენებურად ვღერი ხარ და მაგას აქ ხიბლი თორე. სხვა ვერსიას, იგივე ვერსიას რა აზრი აქვს? კარგი, მოდი გავაჟღოთ სიმღერა და მადლობა ჩვენთან მომზანებისთვის. მე მინდა წარმატებები გისურვო, იქნება და საქართველოს სანამ დატოვებ კიდევ გვესტუმრო რაღაცა სიახლეებით და იქ სადაც აპირებ წასვას, მე მინდა უამრავი წარმატება გისურვო და იმედი მაქვს მიუხედავად იმისა რომ ქვეყანაში არ იქნები, ალბათ სადაც იქნები კარგად იქნები და შესაბამისად აი ადგილიდან გაახარებ შენს მსმენელს და მაყურებელს უკვე საქართველოში. ცუდია. ყველანაირად ვეცდები. უღრმესი მადლობა შენ. უღრმესი მადლობა ყველა თქვენს წამყვანს და ჩემ გიორგი მშვენიერაძეს. აგერ ლაშა. ლაშიკოს. აი ესე რომ მიიღებს და წვიდეს ვერ ვიჭერით. აი ესე. ხოდა ამჟამად ეხა ძალიან სევდიანი სიმღერა არ მოგიტანეთ, მაგრამ ერთი ქალაქული ლამაზი ჩემი ზურას სიმღერას გიმღერებთ და რა ვიცი, იმედია შეიყვარებთ და მოითხოვთ. და ყველა თქვენი თხოვნა ჩემთვის ერთი საათი სიცოცხლეა, იმიტომ რომ ძალიან ხშირად უსმენ, არ დაიდარდოს უსმინოთ, არ დაიდარდოს. ჩემო ტკბილო მსმენელებო, ეს არის ყველაზე მაგარი რადიო, ყველაზე პირველი და განუმეორებელი რადიო და ამიტომ სულ უსმინოთ, ყველა ადგილზე ამას უსმენ. მე პირადად ძალიან კარგი, დიდი მადლობა. და ვინც მღერის, იმასაც უსმენ, იმიტომ რომ აქ ყველა ის მომღერალი მღერის, ვინც საუკეთესოა და აუცილებელია რომ უნდა იმღეროს. გიორგი მშვენიერაძეს მადლობა, ჩემ თაკოს მადლობა, თაკო. თაკო. ბედი. ისეთი რამეა. მადლობა შენის, რომ გვესტუმრე, დრო გამონახე და ჩვენთან ერთად იყავი. ძალიან ბევრი რადიო მსმენელი გელოდებოდა. რამოდენიმე დღის წინ დავაანონსე ჩვენ და აინტერესებდათ შენი მოსვლა, დრო და ასე შემდეგ და ძალიან ბევრს აინტერესებს ახლა რომელი სიმღერა გაჟღერდება შენ შესრულებით. ერთი ტკბილი სიმღერაა, ერთი ქალაქური ლამაზი სიმღერაა. და იმედია რომ ყველა შეიყვარებთ. თვალებ ხატულა კიდე, თვალებ ხატულას კიდე ყველა ერთმანეთს ვეძახით, იმიტომ რომ ვისაც ვინ გვიყვარს, ყველასთვის თვალები ხატულაა. მადლობა შენ. მადლობა ზურას და შენ. და სულ გემღერებოდეს. სადაც არ უნდა იყო, ეს საქართველოს იქნება თუ საქართველოს ფარგლებს მიღმა. გიასურამელაშვილი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.